მეგობრებო, მე მქვია სანდრო ლორთქიფანიძე და ვთამაშობ დღეს სტენდოფს. ჩვენ შევდივართ გრანატის თამაში, სადაც უნდა მოკლოთ გრანატით. როგორც მე ვატყობდი, რომ შევალ სტენდოფში და გადავიღებ ვიდეოებს, თქვენ მე მგონი ჯერ უყურეთ ჩემი პრედიდუში ვიდეო და ლაიქები დადებული გაქვთ. და როგორც იცოდით, რომ ჩვენ შევალთ არ იცოდით, მაგრამ შევედი მე, რომ ვითამაშო სტენდოფი და გადავიღო თქვენთვის კარგი კანალი. და მე არ ვიცი როგორ გავაკეთო და რა არა, მაგრამ თქვენ იცით მე მგონი, რომ მე უკვე მქონდა ისა, თქვენ იცით უკვე მე რომ მქონდა 1 2 ვიდეო და 3-იც კი. ძალიან ბევრი ვიდეო მქონდა, 4000, 5000, 6000 და მაგრამ აკაუნტი წამშალეს. თქვენ მე მგონი ძალიან ბევრი იცით უკვე და თუ იცით ამდენ რაღაცის გაკეთება, მაგარები ხართ, მაგრამ 1-2 დღის წინ ცუდი რაღაცა მოხდა და როგორც მე ვატყობდი, არ უნდა მოხდეს, მოხდა, მაგრამ ძალიან კარგად ვარ, ძალიან კარგად არის საქმე, რომ ვითამაშო სტენდოფი და გადავიღო კარგი ვიდეოები. გადავაგდოთ აიღოს კუშკაში. და ძალიან ბევრი იცით, კაროჩე. მაგრამ კი ისე ბევრი არაფერი არ იცით. ეგეთი ბევრი არაფერი არ იცით. მაგრამ კი ცოტა რაღაცები იცით. ვერ მოვყალე. მოდით რაღაცა ვცადოთ ერთი ისკამპური. როცა ისა აქ ხდებიან. ანუ ნახეთ, აი აქ არა, მერტო ჩემო. აი. და თქვენ მე მგონი უკვე იცით, რომ იყო ეგეთი ვიდეო, როცა ჩვენ ხვდებოდით აქა და ეგრე იყო. მკვარია. აჰა. როგორ მოვკლა, მაგრამ კი, კაი. კარგად მომკლა. ძალიან ბევრი გაქვთ ნაყურები შო ვიდეოებზე და ბევრი გექნებათ. და მეტი კიდევ ეგეთი საინტერესო არაფერი არ არის ჩემ ვიდეოებში. თქვენ მე მგონი იცით ყველაფერი უკვე, რაც ხდებოდა ერთ ვიდეოში. და ძალიან ბევრი რაღაცა. ძალიან ბევრი რაღაცა იცით უკვე ჩემ ვიდეოებზე. პატპისიკები მყავს თუ არა, ეს შესაძლებელი არ არის. მაგრამ ოჰო. ვაკეთებ. ღმერთო ჩემო. რებს ვაკეთებ. და ძალიან ბევრი რაღაცა გაქვთ ნაყურები, როცა მე ვაკეთებ. და ძალიან ბევრი. მაგრამ ახლაც კი ხო და მეტი რა უნდა ვთქვა, ერთი მეტი არაფერი არ არის საინტერესო, რაც ჰქონდა 1-2 წინის მერე ჩავახიე ერთს. კი მომკლა, მაგრამ ისე მაგრა არა. კი კლავდნენ ძალიან ბევრჯერ, მაგრამ ეხლა უკვე კარგად. კი ვთამაშობ და ძალიან კარგად. 1-2 წინ 1-2 ახლავე 1-2 წინის შემდეგ ვთამაშობდით და მომკლავ როგორც ყოფილა. მაგრამ ერთი ვარიანტი მაქვს. რომ მოვკლავ. 1 2 3. იქ მოკლება მართლა. ეხლა ვდივართ. საქმე არ არის როგორ მოვკლა. რამდენი აქვს მას? იმაზე ცოტა აქვს. კი ძალიან ბევრი გექნება ჩემს ნაყრები. რომ იცოდით როგორ თამაშობს სტენდოფს. ერთი. მოვიგეთ, როგორც თქვენ იცოდით და დავამთავრებთ ამაზე. ძალიან ბევრი ხანი გავიდა, მაგრამ არ იყო და ამაზე ჩვენ ვამთავრებთ. კარგად.